როგორც იცით, საქართველოს საუკუნეების განმავლობაში ომის ქარცეცხლში იყო. ყველა მხრიდან ურიცხვი მტერი გვესაოდა. ჩვენ ცირერიცხოვნერს კი მრავალი ბრძოლა გამოუვლია. მთისა თუ ბარის მოსახლეობას თანაბრად უწევდათ ტბის მოულოდნელი თავდასხმებისგან თავის დაცვა. ამგვარად, თოხისა და ბარის ხმარებასთან ერთად ქართველი ვაჟები მცირე ასაკიდან ეუფლებოდნენ თხნისა და ფარის მოქნევის ტექნიკას. ბევრი საბრძოლო ილეთი ქართულ ცეკვებში შემორჩა. ცნობილია, რომ ქართველების მუდმივად საომარ მდგომარეობაში ყოფნამ საუკუნების წინ ტრადიციული საბრძოლო ხელოვნების შექმნის საჭიროება მოითხოვა. შავფაროსნები, დღევანდელი ენით რომ ვთქვათ, რეალურად არსებული ქართველი ნინძები იყვნენ. ისინი არაჩვეულებრივი ფიზიკური მომზადებითა და სულიერი წრთობით გამოირჩეოდნენ. სახელწოდებას შავფაროსნები თავისი ისტორია აქვს, რადგან რიცხობრივი უპირატესობა უმეტეს შემთხვევაში მტრის მხარეს იყო. ქართველები იძულებული იყვნენ ისინი ხერხით, ანუ საბრძოლო სტრატეგიითა და ბრძოლის განსაკუთრებული მეთოდებით დაემარცხებინათ. ამისთვის ისინი პარტიზანულ ბრძოლას აჩაღებდნენ და მოწინააღმდეგეს თავს ძირითადად ღამით ესხმოდნენ. თუ არის შუგზე შეუმჩნევლად რომ ემოძრავათ, ისინი საბრძოლო ფარებს შავადღებავდნენ და შავ სამოსში იმურებოდნენ. ამის გამო მტერმა მათ ყარაყალღან, ანუ შავფაროსნები უწოდა. შავფაროსნები საოცარ საბრძოლო ხერხებს ფლობდნენ. ჩვენს დროში ბრძოლის ამგვარი ფორმა საბრძოლო სანახაობრივ ხელოვნებად იქცა და მას მიმდევრები ქალებს შორისაც გამოუჩნდნენ.